ჩვენი არხის გამომწერებო თქვენ ხართ არხზე ჯეოფოის და მისი წამყვანია გიგი გრიტიშვილი. ახლა დღეს მე ვილაპარაკებ პროსტა, იმიტომ რომ ახლა ერთი გაკვეთილი ჩამარტო სასწავლი და მეზარება, ცოტას დავისვენებ და ძალიან მინდა თქვენთან ერთად გავატარო დრო. დასვით ლაიქები, რა ვიცი, ალექსის გადაღებული ვიდეო რატომაც არ მომეწონა, იმიტომ რომ რაღაცნაირად ხო ტყვიები არ ჰქონდათ ბონი ნერვის, არ ვიცი, რაღაცნაირად არ მომეწონა, არ იყო ისეთი როგორ ტყვიები უნდა ქონოდათ, რომ აბა ეს რო ისროღო და იქნებოდა მოხდა და კვდებავითო, არ იყო ეს ტყვიები რო ქონოდა ძალიან კარგი იქნებოდა. მაგრამ ისიც რომ ისეთ კამერაც რომ ქონოდათ, როგორიც არის თავზე გასაკეთებელი, მშვენიერი იქნებოდა. ჩართავდნენ, იმოძრავებდნენ იბენდეთ, სადაც უნდა და წავლენ და წავიდოდნენ ის რაღაცა ის ბიჭი მეორე და ასე უფრო კარგი იქნებოდა რა. და ნუ ახლა რას ვიზამთ, როგორ შეიძლება ადამიანმა ისე გააკეთა. არც ჩვენ ვართ ახლა მთავარი გიმერები და ვლოგერები და რაც შეგვიძლია იმას ვაკეთებთ, ხო? ახლა მოდი ცოტა მოხერხებული ვარ და ой. ახლა რაც შეეხება ფორნიკეს, კარგი მივიღე ის პასუხი რატომაც ეხლა ნანოფრო ეს ვიდეო გადაიღო, მაგრამ შეიძლება ნაწენი ხარ ეკადელოზიან თაზოზე, თაზოს დაბადების დღეზე რო არიყავი, ვიდეო გადაიღენ მომწერა პასუხი, რატო არიყავი თაზოს დაბადების დღეზე ნაწენი ხარ თუ რა მოხდა, გამეცი პასუხი რა. და მე რომ ზაფხულში ჩამოვალ, შეიძლება ისეთი რაღაცა ვეკიდო, ნაუშნიკი, ემიანი რა ქვია, რა ქვია იმას კაცო ქართულად და მოიწყდა, რა ქვია, მიკროფონი, ხო, მიკროფონით თან რომ მოყვება ხოლმე, ეგ უნდა ვიყიდო, ან თუ შეძლებდა, ან კიდე ისა Xbox-ის, არა მგონია Xbox-ის, Xbox-ის ალექსიმ ჩამოიტანოს და რა ვიცი მე, კიდე აუცილებლად გამოჩნდება ახლა პარასკევს, შეიძლება გამოჩნდეს ის ჩემი მეგობარი ვიდეოში. უკაცრავად გაციებული ვარ. და რა ვიცი, დააკომენტარეთ ეს ვიდეოები, გამოიწერეთ. დიდი მადლობა ჩემ მეგობარ მარიკანაშვილს 1 subscriber-ისთვის და გუშინ ქონდა 16 subscriber-ი, ახლა აქვს 17 subscriber-ი. 2 დღის წინ ქონდა 14 subscriber-ი. ეს წარმოუდგენელია, უკვე 3 subscriber-ი 2 დღეში. Ну, 1 დღეში მაქსიმუმ. და ჩემანაცნობელმა მეგობრებმაც იციან და გუშინ მთელი დღე მეხვეწებოდა ერთი გოგო მარია რაუნდ, გამიკეთე არხი რომ დავაკომენტარო და დავალაიქო თქვენი ვიდეოებიო. და რა ვიცი, ძალიან ბევრმა გაიგო უკვე ჩვენი არხი რომ არსებობს, ჩემ აკლასელებმაც იციან, ჩემ აკლასელებმა. და რა ვიცი, ძალიან მეხარია ასეთი პოპულარული არხი რო გვაქვს უკვე. ფიქრობ რომ მეტიც შეუძლია ჩვენ არხს და ზაფხულამდე იმედია გავცდებით 20 subscribers და იმედია 30-მდე იქნება ასე. ასე შეიძლება მეტიც იყოს ზაფხულამდე, დიდი დროა ძალიან. და მე კიდევ შეიძლება გადავიღო ჩემ კლასში ვიდეო, მაგრამ იქ ისეთ ხმაურია რას გადაიღებ, მაგრამ ვეცდები. და
რა ვიცი, ძირითადად, აი როცა დრო მექნება, მაშინ გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს, მაგრამ უმეტესად დრო მექნება პარასკევს, თუ სადმე წავედი სტუმრად, სტუმრები მყავდნენ, ისეთ სტუმრები, რომ ჩვენ არხში გამოსარჩენები არიან, პატარები არა, დამბეზრდილები, მაშინ იმათაც ჩავთავ ვიდეოში, მაგრამ თუ მე ვარ წასული და პლანშეტიც თან წავიღე, მაშინ არ გადავიღებ ვიდეოს, იმიტომ რომ რო წავიდე, ვიცი სადაც წავალ, პატარა ბავშვებს წავალ, ჩემს პატარა ბავშვები არიან, ჩემი ნათესავები და სულიქმნები ვარ ხოლმე ძირითადად. და მაგიტომ, აი ცოტა დიდები რომ იყვნენ, კიდე ხო, მაგრამ რას ვიზამთ, და უმეტესად პარასკევს დავდებ ხოლმე ვიდეოს, ან შაბათს ან კვირას. ნახვამდის, თქვენთან იყო არხი ჯეობოისი და მისი წამყვანი გიგი ბრეტიშვილი. ნახვამდის, დალაიქეთ ვიდეოები და გამოიწერეთ ჩვენი არხი.